ხო უნდა მოერიდო ცოტა, ჩვენ თუ არ გაუფრთხილებთ ჩვენ თავს, ვინ გაგვიფრთხილდება? გავალდა სანთელს დავანთებ და გამოვიდა. თუ არა და არც მაღაზია აღარ გავალ, რა ვქნა? მე კი ვაპირებ გასვლას. მაგრამ ეხლა მთავრობა თوار შეგედა შაშადერვით. ჩვეულებრივად ქვეს კი უნდა გაუგორო სანთელი, დაუნდო 1-2 ჯიგა წაუქციო, დაილოცო და დამოკიდე, მეტი რა უნდა გააკეთო აღდგომას. დაგვიშალეს. რო არ გახვიდეთ და არ გავედით ოჯახი, არ გავედით. მიცვალებულები ძალიან ბევრი ხავს. 4 ძმა მყავს, დაღუპული მშობლები და მეუღლე. არც ეკლესიაში არ ვაპირებ, სიმართლე გითხრა. ჩვენ რო გავდივართ საერთოდ? ის რამდენიმე თიკას ვიტყვით. მერე გამოვდივარ და შინაურობა ჯდებით ოჯახში. ეგა ვარა იქ ახლა დალევა და საცავლო ზღვადაცხები და თქვა სიტყვაზე და დალევ და რაღაც და მე ხერი იმ კულტურულად უწე პატივი მიშვალებ. პანდემიამ მე მგონი კარგი გააკეთა, რომ სასაფლაოზე რაღაცა ისეთი მართავდნენ, რაღაცა დალევდნენ, რაღაცა ღრეობასავით სრული ამ სიტყვაზე დეშნელობით, ალბათ ასე და ამ შემთხვევაში ასე ჯობს სანთელს ავანთებთ, კვერცხს გავაგორებთ და დაბრუნებით სახლში და შემდეგ ხა თუ ყურის ჭამაა და რაღაცა ესეთი ოჯახში გაიშლება ალბათ ახლობლებში.